საქართველოს პარლამენტის ისრაელის მეგობრობის ჯგუფის წევრები და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე აშდოდის მერს შეხვდნენ. შეხვედრისას განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა ქართულ და ებრაელ ხალხ შორის მრავალსაუკუნოვან მეგობრობაზე. მხარეებმა იმსჯელეს ურთიერთობების შემდგომი განვითარების შესაძლებლობებზე. დელეგაციის წევრები ასევე ესტუმრნენ აშდოდის სპორტს და ადმინისტრაციის წევრებს შეხვდნენ. საუბრის თემა იყო საპორტო ინფრასტრუქტურა, სფეროში არსებული ინოვაციები და გარემოს დაცვის საკითხები. ისრაელის მხარე დაინტერესდა ანაკლიის სპორტის ახალი პროექტითაც, რომლის შესახებაც საქართველოს დელეგაცია მასპინძლებს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს. მინდა პირადად გადავუხადო მადლობა ჩემს მეგობარს, საქართველოს პარლამენტთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელს დავით ბიტანს, რომელმაც ორგანიზება გაუწია ამ გამორჩეულ ვიზიტს. ჩვენ არაერთი მაღალი დონის შეხვედრა გავმართეთ და მოხარული ვართ, რომ მოგვეცა საშუალება დელეგაციის ფორმატში გვესაუბრა სხვადასხვა სახის მნიშვნელოვან საკითხებზე. მნიშვნელოვანია იმის გაცნობიერება, რომ ყოველწლიურად ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობები კიდევ უფრო მტკიცდება და ისრაელიდან ყოველთვის უგრძნობთ მნიშვნელოვან მხარდაჭერას. მიუხედავად ამისა, ამ ურთიერთობების კიდევ უფრო გაუმჯობესება და განმტკიცება არის შესაძლებელი, რადგან ჩვენ გვაერთიანებს გვერდში დგომის და ჭეშმარიტი მეგობრობის მრავალწლიანი ისტორია. ამასთან ჩვენ ყოველთვის ვუსვამთ ხაზს იმ ფაქტს, რომ ხალხთა შორისი ურთიერთობები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და ამ მხრივ ნამდვილი წარმატების მიღწევა შესაძლებელია ადგილობრივ დონეზე. პოლიტიკოსებს მხოლოდ სტიმულის მიცემა შეუძლიათ. ვიყენებ ამ შესაძლებლობას და მადლობას გიხდით თქვენი დამოკიდებულების გამო საქართველოს მოქალაქეების მიმართ, მათი მიღებისთვის და მათი მხარდაჭერისთვის, რომ მათ თავი იგრძნონ ისე როგორც სახლში.